გამარჯობა, მე ვარ მარი და ეს ჩემი არხია, სადაც ყოველ კვირას ვდებ ვიდეოებს, თუ როგორ მოვამზადოთ სხვადასხვა ხელნაკეთი ნივთი. ჩვენით სახლში. დღევანდელ ვიდეოში განახებ, თუ როგორ გავაკეთე ეს ლამაზი სამკაულების დასადები. თუ პირველად ხარ ჩემს არხზე, არ დაგავიწყდეს გამოწერა, რათა შემდეგი ვიდეოები პირველმა ნახო. გასაბრწყლებელი საშუალება და დანა ერთადერთი ინსტრუმენტებია, რომელიც თეთრი თიხის დასამუშავებლად გამოვიყენე. დიახ, სწორედ თეთრი თიხისგან მომზადდა ეს დასები, რომელსაც დასაწყისში ხედავდით. თიხას დამუშავების შემდეგ ვაძლევ სასურველ ფორმასა და სტრუქტურას. მასზე შეგვიძლია გამოვსახოთ სხვადასხვა ორნამენტები. თიხის დასარბილებლად შეგვიძლია გამოვიყენოთ ცოტაოდენი წყალი. იმისათვის, რომ ჩამს ცოტაოდენი ჩაღრმავება მივცე, თიხას ვათავსებ ჭიქის ზედაპირზე და ის უკვე მზადაა გასაშრობად. თეთრ თიხას გასაშრობას სჭირდება 24 საათი. ის არ საჭიროებს გამოცხობას. ნივთის მომზადების პროცესი ძალიან სასიამოვნო აღმოჩნდა, რის გამოც გადავწყვიტე, რომ მომემზადებინა რამდენიმე განსხვავებული ჯამი. თიხაზე ორნამენტების გამოსახვისათვის შეგიძლიათ გამოიყენოთ სპეციალური ინსტრუმენტები, ან ის ნივთები, რომლებიც სახლში მოგეპოვებათ და ცოტაოდენი ფანტაზია. ფორმები მზადაა. ის გადამრჩენია 24 საათი დაველოდო. მეორე დღეს გათენდა და უკვე შემიძლია ჯამები მოვხატო და ზედაპირი წყალგამძლე გავხადო. იმისათვის, რომ ფერები კარგად დაჯდეს, ჭურჭლის მთლიან ზედაპირს დავფარავ თეთრი ფერის აკრილით, რის შემდეგაც გამოვიყენებ სხვა ფერებს.
გადავწყვიტე, რომ პასტელურ ფერებში, ეთნიკურ სტილში მომეხატა ერთ-ერთი ჯამი. ასე გამოიყურება ჩემი შეღებილი ჭურჭელი. ახლა კი ზედაპირი უნდა დავიცვათ, რისთვისაც შეგვიძლია გამოვიყენოთ სპეციალური ლაქი, ან წყლის ბაზაზე დამზადებული წებო, რომელსაც ახლა მევიყენებ და რომელსაც აქვს გლუვით დაფარვა. ზედაპირის წებოთი დაფარვის შემდეგ საჭიროა რამდენიმე საათი დაველოდოთ გაშრობას. გამშრალების შემდეგ კი ჩემი ჭურჭელი ასე გამოიყურება, რითიც ძალიან კმაყოფილი ვარ. თუ მოგეწონა ვიდეო, დაალაიქე და გამოიწერე არხი.